სიზრულის ენის კრიმინალიზაცია ძალიან რთულია, იმიტომ რომ გადის საზღვარი გამოხატვის თავისუფლებას, სიტყვის თავისუფლებას ერთის მხრივ და მეორის მხრივ სიზრულის ენას შორის და ძნელი დასაცველი არის კრიმინალური თვალსაჩინოდ ზღვარი, საიდან იწყება სიზრულის ენა და სათავე. ამიტომ საზოგადოებას აქვს არამარტო კანონიერი, არამედ მორალური ვალდებულებებიც. სიძულის ენაზე მოლაპარაკე ადამიანს მეზობელი არ უნდა სცემდეს პასუხს და ცოლი არ უნდა მიათხოვოს და ასე შემდეგ და კანონის ძალით ახლა შეზანგო თუ თქვა და ამისთვის ციხეში ჩასვლა ძალიან გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ ვიღაცა იტყვის, რომ მე მაგან მიწოდა შესო მეხოვო და ესეც შეურაცხყოფაო და ვიღაცა იტყვის, რომ არა პირიქით ესა ამაყვაო და ვერასდროს ვერ გადაწყვეტ, ეს კარგია, ცუდია, მართლა სიძულის ენა სიყვარულის ენაა თუ რა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სიძულის ენა არის მორალის სფეროში, ის ვერაფრით ვერ გახდება კანონის სფეროში. ეს მეტის მეტი შეჭრა იქნებოდა იურისპრუდენციისა ჩვენ ცხოვრებაში. რამაში რითი უნდა დაუპირისპირდეთ ეს საგანმანათლებლო პროექტები? რა თქმა უნდა, ამას უნდა დაუპირისპირდეთ, იმიტომ რომ ეს სიცხვილი უნდა იყოს. ასეთ რამეს რო იტყვის კაცი, მას უნდა საზოგადოებისგან ქონდეს განყენების გრძნობა მაინც, ანუ ვიღაცა უნდა შეარცხვინოს და განათლებული ადამიანია მას არ იტყვის. იმიტომ კი არა, ასე არ ფიქრობს. სამწუხაროდ განათლებულიც ისეთ ფაშისტად დარჩება, როგორადაც არის ბევრი განათლებელი. მაგრამ არ იტყვის საჯაროდ და ჩვენ არ შეგვაწუხებს და მისი ფაშიზმი ოჯახში შეიძლება ვიღაცას ლამაზადაც კი მოეჩვენოს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის საერთოდ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების საკითხი, დიდი პროგრამები განათლების საკითხია. როგორც წესი, განათლებული ადამიანი მეორე ადამიანზე უცხოზე ფიქრობს, რომ ის საინტერესოა. ხოლო განათლებული ადამიანი ფიქრობს, რომ უცხო უნდა გაანადგუროს. ამიტომ განათლებელ ადამიანს უფრო ახასიათებს სიზრულის ენა. ამიტომ თუ აგზნობინებთ და კაჯია ის მის ასე მეტყველებს, შეიძლება ცოტა შეცხვეს მაინც და თავი შეიკავოს. სიზრულის ენა გარკვეულწილად არის კრიმინალიზებული. კოდექსებში ნაჯობია იურის კითხოთ. ეთნიკურია რაიმე სხვა ნიშნით. დანაშაულის ჩადენა უფრო მძიმე დანაშაულია ვიდრე ამის გარეშე. მაგრამ გეთანხმებით, რომ ამაზე მეტი არის ამუშავება. და შეიძლება იგივე სისხლის სამართლის კოდექსში რაღაც იყოს გასაკეთებელი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სიძულის ენა არის შემდგომი დანაშაულების, ფიზიკური დანაშაულების სერიოზული ნიადაგი. მაგრამ მარტო სისხლის სამართლებრივი დევნით ეს საკითხი ვერ გადაწყვეტა. აუცილებელი არის, როგორც მე ვიტყოდი, ოჯახიდან და სკოლიდან ყველაფერს სწავლება. ამ მხრივ რომ ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს, ეს ძალიან. Thank you.